მოგესალმებით. მე ვარ ხათერინა თავის ორქიდეებთან ერთად და ეს ჩვენი არხი YouTube-ზე ორქიდეების შესახებ. ხათერინა ფსევდონიმია, მაგრამ ორქიდეები ნამდვილი და ეს არის არხი მათთვის, ვისაც უყვარს ოთახის მცენარეები, მოვლა, პატრონობა, სიამოვნებას ანიჭებს მათზე ზრუნვა და განსაკუთრებით ვისაც უყვარს ორქიდეები. ნამდვილად არ გამოვირჩები ორიგინალობით და მემართა ის, რასაც მე ორქიდეომანია ვუწოდე და რაც დრო გადის, ეს მანია უფრო და უფრო მძაფ ფორმებში გადადის, არც ნერვიულობა მასზე პირიქით ძალიან მომწონს და ის რომ მომწონს, მიბიძგებს იმისაკენ რომ გავაკეთო სხვადასხვა ვიდეოები, რომელშიც ჩემს გამოცდილებას ვუზიარებ მოყვარულებს. ასე რომ მეგობრებო, ეს არხი უფრო მეტად მოყვარულობისთვის არის განკუთვნილი, რადგან მე თვითონ არ ვარ პროფესიონალი, მე თვითონაც სწავლის პროცესში ვარ და როგორც ავთქვი, გიზიარებ ჩემს გამოცდილებას. ამ ვიდეოების და ძირითადად არხის გაკეთების სურვილი წარმომეშვა მას შემდეგ, რაც ჩემი და ჩემი ყვავილების დიდი ხნის დაშორების მანძილზე მოხდა ის, რომ ჩემი მესამე წლის საყვარელი ორქიდეა დამეგობრა და რაღაცნაირად მაშინ თითქოს და იმდენად პესიმისტური განწყობა დამეუფლა, რომ კინაღამხელი ჩავიქნიე ჩემს ამ გაწაცებაზე, მაგრამ რაღაცნაირად მოხდა ისე, რომ დავიწყე ამ ვიდეოების გაკეთება, პარალელურად ჩემი გამოცდილების გაზიარება, ასევე სხვისი გამოცდილებიდან სწავლა და ნელ-ნელა რაღაცას დაემგვანა ჩემი არხი თქვენი დახმარებით, რა თქმა უნდა. ამ არხზე სხვადასხვა ვიდეოებია თემატიკის მიხედვით დალაგებული და ვცდილობ რომ რაღაც ერთ კონკრეტულ თემის გარშემო გავაკეთო ხოლმე ჩანაწერი, ხოლო შემდეგ თუ რაღაც სხვა თემა წარმოიშვა, ისევ თემის გარშემო გავაკეთო უკვე სხვა ჩანაწერი. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ ვიდეოების ყურების პროცესში ყურადღება მიაქციოთ იმას, რომ პერიოდულად ზედა მარჯვენა კუთხეში გამოჩნდება ძახილის ნიშანი, ეს ნიშნავს იმას, რომ ამ დროს ხელმისაწვდომია ლინკი თემატიკასთან დაკავშირებულ სხვა ვიდეოებზე. ყურადღება მიაქციეთ, რომ ვიდეოები იქნება სხვადასხვა და ეს არ იქნება ერთი დიდი ვიდეო ყველაფრის შესახებ. და რაც მინდა გითხრა ჩემო მეგობრებო, მე მხოლოდ ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ვწერ ინფორმაციას, მხოლოდ იმ გამოცდილებიდან, რომლის გამეორებაც ღირს. მე მაქვს, ვაღიარებ, რომ მაქვს უარყოფითი გამოცდილება და ვთვლი, რომ ამ გამოცდილების გაზიარება არ არის საჭირო და პერიოდულად ვამბობ ხოლმე ამის შესახებ, რომ ამისაგან მეგობრებო თავი შევიკავოთ. თუმცა გეუბნებით, რასაც მე თქვენ გიზიარებთ, ეს არ არის სრული აქსიომა და ჭეშმარიტება. ვცდილობ რომ ყველაფერი გავაკეთო ჩემთვისაც გასაგებენაზე და ზოგადად პოპულარულ ენაზე, რომ ინფორმაცია იყოს ხელმისაწვდომი. ორიგინალურობით არ გამოვირჩევი, მეც ვცდილობ რომ სხვადასხვა ინფორმაცია მოვიძიო ასევე სხვის YouTube არხებზე, Google-ში, Wikipedia-ში და ყველა იმ შესაძლო საშუალებით, რომელიც არსებობს და ასე გაგიზიაროთ თქვენ ინფორმაცია. როგორც გითხარით, სხვადასხვა რჩევები იქნება ამ არხზე და იმისათვის, რომ ეს რჩევები ავტომატურ რეჟიმში იყოს თქვენთვის ხელმისაწვდომი, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი არხი. ქვედა მარჯვენა კუთხეში, როგორც წესი, წითლად დაწერია სიტყვა subscribe. თქვენ შეგიძლიათ ამ სიტყვაზე დააჭიროთ და ასევე გააქტიუროთ ზარის სიმბოლო. პატარა ზარი გამოჩნდება და ეს რას ნიშნავს, რომ თუ თქვენ გამოწერილი გაქვთ ეს არხი, ავტომატურად როგორც კი რაღაც ახალი ვიდეო ჩაიტვირთება, თქვენთვის იქნება ხელმისაწვდომი. ხოლო რაც შეეხება მე, ჩემთვის ეს იმას ნიშნავს, რომ რასაც ვაკეთებ, ამას აზრი აქვს. ჩემთვის ეს არის გარკვეული უზარმაზარი სტიმული და ამიტომ ყოველი ვიდეოს შემდეგ ვამბობ ხოლმე, რომ დამიკომენტარეთ, რადგან ეს არის გარკვეული სახის პასუხისგებლობა, რომ თქვა ადამიანს გაუზიარო გამოცდილება და შემდეგ ეს გამოცდილება გახდეს, როგორ ვთქვა, მისი უარყოფითი გამოცდილების საფუძველი. ყველა ინფორმაციას ვერ ნახავთ, რადგან მე არ მაქვს ყველაფრის გამოცდილება. ამიტომ იქნება რაღაც გარკვეული ლაკუნა და პერიოდულად შეიძლება ხოლმე ჩემი არხი სხვადასხვა ვიდეოებით. მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი არხი, გაიზიარეთ ჩემი გამოცდილება,
გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება, შეგიძლიათ დამილაიქოთ, თუ არ მოგეწონებათ, პირიქით არ დამილაიქოთ და დისლაიკი გამიკეთოთ, ესეც გარკვეული უკავშირი იქნება ჩემთვის. ასე რომ, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოცდილება და გავხადოთ სამყარო უფრო ლამაზი. და კინაღამ დამავიწყდა ერთი მნიშვნელოვანი თემა. ხშირად ვიმეორებ ხოლმე, რომ გამოიწერეთ ჩემი არხი. ის წესი, რომელიც ახლა მე მინდა გაგიზიაროთ, ეხება არა მხოლოდ ჩემი არხის გამოწერას, არამედ ნებისმიერი არხის გამოწერას. YouTube-ზე, რა თქმა უნდა. YouTube-ი, ისევე როგორც სხვა ინტერნეტ პროდუქტები სხვადასხვა, არის Google Corporation-ის ერთ-ერთი პროდუქტი შემადგენელი და Google-ს უბრალოდ ესეთი მოთხოვნა აქვს, რომ როგორ გქონდეს მის სხვა სხვა პროდუქტებზე ხელმისაწვდომობა, ესეთია მაგალითად Gmail-ი, ბუნებრივია Pinterest-ი, თუ არ ვცდები Twitter-იც და ასე შემდეგ. Google-ის მოთხოვნა არის, რომ გქონდეს ელექტრონული ფოსტა მის აკაუნტზე. ახლა პროგრამირების ენაზე გადავედი. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა გქონდეს, ან უნდა გავხსნათ ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე, ხოლო შემდეგ უკვე, როდესაც გაგვიჩნდება სურვილი, რომ გამოვიწეროთ არხი YouTube-ზე, რას ვაკეთებთ? თუნდაც რომ subscribe-ს, ან თუნდაც რომ like-ს, ან კომენტარის ველს დააჭიროთ თქვენი mouse-ი, Google-ი ითხოვს, რომ დარეგისტრირდეთ. ეს რას ნიშნავს? რომ უნდა შეიყვანოთ თქვენი ელექტრონული ფოსტა და რაღაც ძალიან მარტივი манипуляციების შემდეგ ხელმისაწვდომი ხდება YouTube-ის პროდუქტები. ნებისმიერი პროდუქტი, ნებისმიერი ქვეყნის წარმოების და ნებისმიერ ენაზე. ასე რომ ვიმეორებ, ეს მხოლოდ ჩემარხს არ ეხება. ასე რომ თუ თქვენ გინდათ, რომ YouTube-ზე გქონდეთ წვდომა სხვადასხვა არხებზე, მათ შორის ჩემარხსეც, თუ გვაქვს Gmail-ზე ელექტრონული ფოსტა, ხომ კარგი, თუ არა გვაქვს და გვაქვს სურვილი, მაშინ უნდა გავხსნათ, ეს არის პირველი ნაბიჯი, გავხსნათ ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე და მეორე ნაბიჯი, დავარეგისტრიროთ ჩვენი user-ი და აკაუნთი YouTube-ზე. ეხლა ძალიან უცნაური სიტყვები ვთქვი. მე მგონი უმეტესი ჩვენთანგანისათვის ეს სიტყვები და ტერმინოლოგია ცნობილია, უბრალოდ ეს იმიტომ მოვაყოლე, რომ იყო შეკითხვა, რომ თქვა, როგორ შეიძლება არხის გამოწერა. ეს რაც მინდოდა მეთქვა. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ვიმეგობროთ ვირტუალურად. შეგიძლიათ გაიზიაროთ ჩემი გამოცდილება, გამიზიაროთ თქვენი გამოცდილება, კონდეს რაღაცნაირი ურთიერთობა და უკვე კავშირი ერთმანეთთან და ერთმანეთის დახმარებით, როგორც ყოველთვის ვამბობ, ერთმანეთის დახმარებით სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.